90-იან წლებშიც იყო რეიდები, როგორც მახსოვს. და რა განსხვავებას თუ პოულობ? შენ თუ გაუჩერები ხარ იმეს 90-იან წლებში? არა, როგორ გამაჩერებ ძალიან პატარა. არა, ის მაშინ ისეთები იყვნენ, შენ ერთსაც გააჩერებდნენ თან პატარას. ხო და არა, მანდ იყო როგორ პოლიციელსა ვთქვათ იმ ადამიანს შორის, ვისაც აკავებდნენ. რა თქმა უნდა 21 საუკუნეა უკვე. რა შეიცვალა? რა შეიცვალა და აი მაშინდელი პოლიციელი ხო, ეხლა არ ვიცი ყველას თუ გვახსოვს, მაგრამ რა იყო, მთვრალი იყო აუცილებლად. და ნუ რაღაცა დიდი ისეთი აი ესეთი იყო გაბარიტებით, ხო, რიპით რაღაცა გესმის, თან ის ველებური ტანსაცმელი მაინც ცუდ რაღაცებთან ასოცირდება სულ და ესე ჩაცმული და მოდი აქა ბიჭო, ჯერ თუ ჩაცმული იყო ეს უკვე კარგი იყო, ზოგი ჩაცმულიც არ იყო და ვერ გაიგებდა პოლიციელი თუ არა რა. ხო და ეხლა მოდიოდა და მოდი შენ აქ რაღაცას გელაპარაკებოდა, გესმის აი ესე და ეხლა უკვე როგორები არიან ხო, რაღაც უფრო გაპარსულები, მოწესრიგე, აბა არც ერთი არ არის მთვრალი ხა რაც მართალი მთვრალი არ მინახავს ყოველ შემთხვევაში. რაც მოწესრიგებულად იარაღი ამერიკული ჩაცმული მანქანაც უკვე სულ სხვანაირი ხო ხდებია რა და ახალი აპარატურა. მაგრამ აქ ერთი მნიშვნელოვანი ხო ახალი აპარატურა, მაგრამ ამასთან ერთად ევოლუცია მარტო მაგათ კი არ განიცადეს. ბირჟავიკებმაც განიცადეს. იმიტომ რომ რაც დავაკვირდი, იცი და ბირჟავიკებმა, ნუ რა ვიცი, ზოგი ძველ ბიჭს ეძახის. აი ხო ის გინახავს დარვინის თეორიის მიხედვით რომ როგორ არ მინახავს? აი ეგეთი რაღაცა არის როგორც იცი რომ ჯერ აი ესე იყვნენ. წლები უნდა გააკეთო, გაიგე? 92 წელი. 95 97 აი 18 18 2000 და მერე არა ეხა რომელი? ეხა ეს არის მგონი. ეხა ეს არის. უკვე საქმე სამსახურია. ეს არის, ესეც სადაც უყურებენ. ეგრე კი არ არის. ასე რომ ევოლუცია ორივე მხარემ განიცადა, ხვდები? და ეს არის ძალიან სასიხარულო. მე ძალიან მომწონს. ხო, მართალი ხარ, გავდა დარვინის თეორიის ამ ნახატს, რომ ძალიან ცნობილია. ისინიც კი მაქვს მაისურებიც ნანახია ეგეთი. და მეგონი კარგად გაიყიდებოდა რა. ბირჟავი კი როგორ ვითარდება. კი არა, ჩვეულებრივ.